ყველაზე აქტუალური საკითხების კომპეტენტური ანალიზის საქმიანი ადამიანებისთვის. გადაცემა პროფესიონალები კომერსანტზე FM 95.5. გამარჯობა. კომერსანტის პირდაპირ ეთერშია გადაცემა პროფესიონალები. მე ამ გადაცემის წამყვანი ენერგეტიკისა და წყალმარაგების ეროვნული კომისიის ელექტროენერგეტიკის დეპარტამენტის დირექტორი ნუგზარ ბერძე ვარ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან კომისიის მოქალაქეთა საჩივრების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბატონი ელდარ გოგიაშვილი და მოხმარებელთა ინტერესების საზოგადოებრივი დამცველი სამსახურის ხელმძღვანელი ენერგოომბუდსმენი ქალბატონი სალომე ვარდიაშვილი. ბატონო ელდარ, რა ფუნქციები აქვს თქვენს დეპარტამენტს და საერთოდ კომისიის ფუნქციებზე თუ შეგიძლიათ ორი სიტყვა გვითხრათ მოხმარებელთა ინტერესების დაცვის კუთხით. მადლობთ პირველში მოგესალმებით. Килоцаут ამგადაცემის დაწყებას, ამიტომ ამგადაცემას აქვს არსებითი მნიშვნელობა მომხმარებელთა ინტერესების დაცვის კუთხით, მომხმარებელთა ინტერესების რომ მომხმარებელი უკეთესად იყოს გარკვეული, თუ რა ფუნქციები, რა უფლებები გააჩნია მას კომპანიებთან ურთიერთობისას საკუთარი უფლებების დაცვის მიმართულებით. მომხმარებელთა საჩივრების დეპარტამენტის ამგის აპარატი შეიქმნა 2014 წლის 6 თებერვლის დადგენილების საფუძველზე და მან მოქმედება დაიწყო 2014 წლის 12 მარტიდან. კომისიის აპარატის მომხმარებელთა საჩივრების დეპარტამენტის ძირითადი ფუნქცია მდგომარეობს მომხმარებელსა და კომპანიას შორის არსებული დავების განხილვაში, ასე რომ ვთქვათ, ანუ კომპანიას მომხმარებელსა და კომპანიას შორის ურთიერთობის დროს სადავო საკითხების წამოჭრის შემთხვევაში დეპარტამენტია უფლებამოსილი განეხილოს ეს სადავო საკითხები და თავის მოსაზრებები ან გადაწყვეტილების პროექტები წარუდგინოს კომისიას შემდგომი გადაწყვეტილებების მიღების მიზნით. კომპანიისა და კომისიის მომხმარებელთა საჩივრების დეპარტამენტის ეს ფუნქცია გამომდინარეობს კომისიისთვის კანონით განსაზღვრული ფუნქციებიდან. ანუ სხვანაირად რო ვთქვათ, საქართველოს კანონმდებლობით სემექს გააჩნია მომხმარებელთა დავების განხილვის უფლებამოსილება. და ეს უფლებამოსილება კომისიას განესაზღვრა 2010 წლიდან, როდესაც კომისია გახდა უფლებამოსილი განეხილოს სადავო საკითხები მომხმარებელსა და კომპანიას შორის წამოჭრილი გარკვეული სახის ადმინისტრაციული დავებიდან. აქედან გამომდინარე, შემდგომ პერიოდში აღნიშნულ დავებს ეხილავდა კომისიის აპარატის შესაბამისი სტრუქტურული ერთეულები კონკრეტული სექტორების მიხედვით. მაგალითად, წლის დეპარტამენტი განეხილავდა წყალთან დაკავშირებულ სადავო საკითხებს, ელექტროენერგეტიკის დეპარტამენტი განეხილავდა ელექტროენერგიის თან დაკავშირებულ საკითხებს და ბუნებრივი გაზის დეპარტამენტი გაზის ბუნებრივი გაზთან დაკავშირებულ სადავო საკითხებს. ხოლო რა არის ეს სადავო საკითხები, რა შეიძლება იყოს კონკრეტულად? იმე ფუნქცია, რომელიც გადაეცა სემექს და შემდგომ მის აპარატს შესაბამისი დეპარტამენტის სახით, გამომდინარეობს ადმინისტრაციული სამადაროვების ფაქტიდან. ანუ კომპანიებს ვასახელებთ გულისხმობთ ჩვენ მაგალითად ასტრასგაზ ან თელას ან ენერგოპროჯოჯეს, ანუ იმ კომპანიებს, რომლებიც კომისიის რეგულირების სფეროში არიან მოქცეულნი. და ამ კომპანიებს აქვთ კანონმდებლობით მინიჭებული უფლება, რომ ადმინისტრაციული სამადაროვის ფაქტის გამოვლენის შემთხვევაში შეადგინონ ადმინისტრაციული სამადაროვის ოქმი, შემდგომ განიხილონ ეს ოქმი და მიიღონ დადგენილება. აი ეს დადგენილება საჩივრდება შემდგომ კომისიაში და ამ დადგენილებას განიხილავს კომისია, ანუ პირველ ეტაპზე მასალებს ამზადებს, საქმეს განიხილავს კომისიის აპარატი, შესაბამისი დეპარტამენტი, ანუ მომხმარებელთა საჩივრების დეპარტამენტი ამ ეტაპზე, მანამდე როგორც გითხარით შესაბამისი დეპარტამენტები, ხოლო შემდეგ გადაწყვეტილებას იღებს კომისია საჯარო სხდომაზე, ზეპირი მოსმენის დროს. გარდა ამისა, საჩივრდება კომისიაში ასევე ეს დადგენილება, რომელიც ახან გითხარი და ამ დადგენილებიდან გამომდინარე კომპანიის მიერ განხორციელებული შესაბამისი დარიცხვა. ორივე ერთად, ან ორივე ეს აქტი, ან ცალკე დარიცხვის აქტი. ასე ანუ ერთად რომ შევაჯამოთ, საჩივრდება სემექსში ადმინისტრაციული სამადაროვის თაობაზე სახელის დადების თაობაზე მიღებული დადგენილება, ადმინისტრაციული სამადაროვის თაობაზე დადგენილება და დარიცხვა, ან დარიცხვა ცალკე.
ძალიან კარგი და დიდი მადლობა ესეთი კონკრეტიკისათვის. თუმცა მე მინდა მსმენელს განუმარტო, რომ მარეგულირებელი კომისიის ძირითადი ფუნქცია არის მომხმარებელსა და სერვისის მიმწოდებელს შორის ბალანსის დაცვა, ანუ ორთავეს ინტერესების, ასე ვთქვათ, დაცვა, იმდენად, რამდენადაც თუ კი ამ შემთხვევაში მომსახურების მიმწოდებლის ინტერესი დაეღვა, რა თქმა უნდა, ეს ისევ შემდგომში ისევ მომხმარებელზე იმოქმედებს. თუმცა კომისიასთან დამოუკიდებლად არსებობს კიდევ ერთი სამსახური, რომლის ძირითადი ფუნქცია სწორედ მომხმარებელთა ინტერესების დაცვა. ქალბატონ სალმო, რას გვეთხოვდით თქვენ შესახებ? მოგესალმებით ბატონო ნუგზარ, სრულიად საქართველოს მივესალმები ჩვენს მსმენელებს. დიდი მადლობა, საინტერესო გადაცემა არის და თემის გაგრძელება იქნება სწორედ. გეტყვით, ენერგოომბუდსმენის აპარატი, საზოგადოებრივი დამცველი სამსახური, სწორედაც რომ მომხმარებელთა ინტერესების დამატებითი გარანტიების და მათი დაცვის მიზნით შეიქმნა. 2003 წელს შეიქმნა ეს აპარატი და დღეისათვის ცოტა სახეცვლილი არის, რაზეც მინდა რომ გესაუბროთ, გარდა იმისა რომ განუმარტავ რა უფლება მოსილებები და რა ფუნქციები აქვს ამ სამსახურს. როგორც მოგეხსენებათ, საზოგადოებრივი დამცველი სამსახური მარეგულირებელი ორგანოების შესახებ კანონის შესაბამისად აირჩევა თვითონ საზოგადოებრივი დამცველი და სწორედ ამ კანონის მიხედვით არის გაწერილი კონკრეტული უფლებამოსილებები და სწორედ ამავე ნორმატიულ აქტში არის მინიშნება იმის თაობაზე, რომ საზოგადოებრივი დამცველი არის სრულუფლებიანი წარმომადგენელი ნებისმიერი მომხმარებლის, რომელსაც კი შეიძლება რაიმე დავა ჰქონდეს იმ კომპანიების წინააღმდეგ, იმ კომპანიებთან მიმართებაში, რომლებიც არიან გამანაწილებლები ენერგო სექტორში. შესაბამისად, აბსოლუტურად უზრუნველყოფილი არის წარმომადგენლობა როგორც ადმინისტრაციულ ორგანოებში, ასევე სასამართლო დონეზე. შესაბამისად, ჩვენ ვცდილობთ და ვუწევთ სრულყოფილ სამართლებრივ დახმარებას მომხმარებლებს და ეს ჩვენი კანონის მიერი უფლებამოსილება არის ნებისმიერ კომპანიასთან ადმინისტრაციულ ორგანოში თუ სასამართლოში. გარდა ამისა, საზოგადოებრივ დამცველს აქვს უფლებამოსილება თვალი ადევნოს და მონიტორინგი გაუწიოს სატარიფო პოლიტიკას, რომელიც შეიძლება შეეხოს მომხმარებელთა ინტერესებს ასევე. ანუ ამ კონკრეტულმა საქმიანობამ არ უნდა გააუარესოს მომხმარებელთა ინტერესები და ამის გარანტიც არის სწორედ საზოგადოებრივი დამცველი. დღეისათვის უნდა ითქვას, რომ ჩვენ გვაქვს სრულიად ახლებური სტრუქტურა. საზოგადოებრივი დამცველის სამსახური კომისიის ხელშეწყობით 2014 წელს გაიზარდა. ამის საჭიროება თვითონ მარეგულირებელმა კომისიამაც დაინახა და ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა არის. 2014 წელს, მას შემდეგ რაც მე ამირჩიეს ამ თანამდებობაზე დაახლოებით 6 თვის წინ და მოვედით, ერთობლივად გავზარდეთ შტატები, ასე ვთქვა, და დღეს უფრო მეტი ადამიანი არის საზოგადოებრივი დამცველის თანაშემწე, რომელიც ზრუნავს მომხმარებელთა უფლებებზე, ვიდრე წინა წლებში იყო. უფრო მეტიც, არასოდეს აქამდე საქართველოში ენერგოომბუდსმენის აპარატს არ ხოლია წარმომადგენლობები რეგიონულ დონეზე და ჩვენ 2014 წელს შევძელით და ორი წარმომადგენლობა დავამატეთ ქალაქ ქუთაისში და ქალაქ ბათუმში. შესაბამისად, ჩვენ ხელმისაწვდომი ვართ აი ამ რეგიონულ დონეზე და ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს რეგიონებში საქმიანობა კიდევ უფრო უნდა გავზარდოთ. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო ზოგადი ინფორმაცია. რეკლამის შემდეგ ჩვენ ვისაუბრებთ უფრო კონკრეტულ საკითხებზე. ყველაზე აქტუალური საკითხების კომპეტენტური ანალიზი საქმიანი ადამიანებისთვის. გადაცემა პროფესიონალები კომერსანტზე FM 95.5. მაშასე ბრუნდებით ეთერში. შეგახსენებთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემას, ეს არის მომხმარებელთა უფლებები ენერგეტიკაში. ჩვენი სტუმრები არიან მოქალაქეთა საჩივრების დეპარტამენტის უფროსი და ენერგოომბუდსმენი. ამ ბლოკში ჩვენ ვისაუბრებთ იმ პროცედურებზე, რომელიც საჭიროა იმისათვის, რომ შესაბამის სამსახურებში, კერძოდ კომისიაში ან ომბუდსმენის ოფისში შეტანილი იქნას საჩივარი და შემდგომ მისი, ასე ვთქვათ, განხილვის მსვლელობაზე. გთხოვთ ბატონო ელდარ, ორივე სიტყვით გითხრათ, თუ როგორ უნდა მოიქცეს მოქალაქე იმისათვის, რომ მისი საჩივარი იქნას განხილული კომისიაში. მადლობთ. პირველ რიგში ამ საკითხთან დაკავშირებით აუცილებელია განმარტებები, კონკრეტულად იმდენად ამდენადაც მომხმარებელთა საჩივრების დეპარტამენტში არსებული პრაქტიკა და კომისიაში
საჩვრებს განხილვის პრაქტიკა გვიჩვენებს იმას, რომ მოხმარებლები ვერ არიან გარკვეული ენთლად სრულყოფილად იმ პროცედურაში, რაც დაკავშირებულია საჩვრების ჯერ საჩვრის დაწერასთან, მერე საჩვრებასთან და შემდეგ განხილვის პროცედურებთან. Როგორც ეგან აღნიშნეს, საჩივრდება ადმინისტრაციული სამადარღვევის შესახებ დადგენილება, საჩივრდება დადგენილება და ამდენიმე გამომდინარე დარეცხვა ერთად, ან დარეცხვა, ან სამივე ცალ-ცალკე. აკურატებამდე გავამახლოთ ერთ გარემოებაზე, რასაც ამ ბოლო პერიოდში აქვს სერიოზული, ასე ვთქვათ, უფრო ფართედ გავრცელებული პრაქტიკა არის კომპანიების მხრიდან. კერძოდ ის, რომ გამოაქვთ დადგენილება სახელის ვადის გაშვების გამო და წვეთენ საქმის წარმოებას ამ მოტივით. თუმცა დადგენილება შევია და თუნემ რომ სამადარღვევას ადგილი ქონია და მოქალაქეები ხშირად იქიდან გამომდინარე რომ საქმე შეწყვეტილია, არასაჩვრებენ ასეთ სახის დადგენილებას, თუმცა ეს შემდგომში სამართლებრივად იწვევს შესაბამისი ფულადი დარეცხვის განხორციელებას. ამიტომ მომხარებელმა უნდა იცოდეს რომ მას უფლება აქვს ასეთი სახის დადგენილება, დადგენილი წესით გაასაჩუროს კომისიაში და მოითხოვოს, რომ საქმე შეწყდეს არა სახელის ვადის დადების ვადის გასვლის გამო, არამედ სამადაროვის ფაქტის არარსებობის მოტივით, რაც შემდგომში პირდაპირ დაუკავშირდება მის მიმართ განხორციელებულ ფულად დარიცხვებს. ეს კონკრეტული საკითხი. ასეთი სახის დადგენილებები საჩივრდება ანუ კომპანიის მიერ მიღებული ადმინისტრაციული სამადაროვის საქმეზე მიღებული დადგენილება საჩივრდება უშუალოდ სემექსში. თუმცა მოქალაქეს შეუძლია საჩივარი შეიტანოს კომპანიაშიც, მაგრამ ასეთ შემთხვევაში კომპანია ვალდებულია დაუყოვნებლივ მასალებთან ერთად ეს მოქალაქის საჩივარი გადმოუგზავნოს სემექსს შემდგომი რეაგირებისათვის და განსახილველად. მნიშვნელობა აქვს, მე მინდა მომხმარებელთა ყურადღება მოქცევ ერთ გარემოებას, რომ მნიშვნელობა აქვს, არსებითი მნიშვნელობა აქვს საქმის განხილვისთვის გასაჩივრების ვადის დაცვას. აქ არის ორი მომენტი გასათვალისწინებელი. ერთი, როცა მომხმარებელი უშუალოდ ესწრება კომპანიაში საქმის განხილვას და მეორე, როცა არ ესწრება. როდესაც მომხმარებელი ესწრება კომპანიაში საქმის განხილვას, ასეთ შემთხვევაში გასაჩივრების ვადა ადმინისტრაციულ სამადარღვეთა კოდექსში შესაბამისად არის 10 დღე. ანუ ეს ვადა უნდა იქნეს დაცული, თუმცა თუ მეათე დღე ემთხვევა უქმე დღეს, ასეთ შემთხვევაში მეათე დღე ითვლება შემდგომი პირველივე სამუშაო დღე. თუ ეს ვადა არ არის დაცული, კომისია კანონმდებლობის შესაბამისად უფლებამოსილია ეს განცხადება დატოვოს განუხილველად. ანუ ამ განცხადებას ვერ განვიხილავთ ვერანაირ შემთხვევაში, თუ ეს ვადა არ იქნება დაცული. იმ შემთხვევაში, როდესაც მომხმარებელი ესწრება საქმის განხილვას, კომპანია ვალდებულია, უბრალოდ ძანდელი შემთხვევა ხდებოდა, როცა ესწრებოდა მომხმარებელი განხილვას, ხოლო როცა არ ესწრება, ასეთ შემთხვევაში კომპანია ვალდებულია 7 დღის ვადაში, უბრალოდ 3 დღის ვადაში მიღებული დადგენილება ჩააბაროს მომხმარებელს და ეს ადღიანი ვადა აითვლება ჩაბარების მომენტიდან, ანუ დადგენილების მისთვის ჩაბარების მომენტიდან. ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ მომხმარებელმა უნდა იცოდეს მის მიმართ რა ღონისძიება, რა სახელის ღონისძიება გატარებული, რომ შემდგომში შეძლოს მისი გასაჩივრება. სხვა შემთხვევაში, თუ მას არ ეცოდინება მის მიმართ რა ღონისძიება, რა სახელის ღონისძიება იქნა გამოყენებული, მას ივერაფერს ვერ გასაჩივრებს, ხო, ხომასია. ბატონო დარნე, კომისიაში თავად რამდენი ხანი გრძელდება კონკრეტული საჩივრის განხილვა? კომისიაში საჩივრთან დაკავშირებით იწყება ადმინისტრაციული წარმოება განცხადების რეგისტრაციის მომენტიდან და ამისთვის გათვალისწინებულია 1 თვე. თუმცა კომისიას უფლება აქვს იმ შემთხვევაში, თუ ეს კონკრეტული საჩივარი ან განცხადება ითხოვს დამატებითი მასალის მოძიებას ან სხვა მტკიცებულებების შეგროვებას, რაც აუცილებელია საქმის ობიექტური და სრულყოფილი გადაწყვეტისათვის, კომისია შეუძლია ეს ვადა გააგრძელოს დამატებით კიდევ ერთი თვით. ანუ მაქსიმალური ვადა ადმინისტრაციული საჩივრის განხილვისთვის კომისიაში არის 1+1, ანუ 2 თვე. ეს მაქსიმუმი. ეს მაქსიმუმი. სხვა შემთხვევაში, სხვა ვადა აღარ არსებობს ასე შემთხვევაში, ანუ ამ ვადაში უნდა მოხდეს საჩივრის განხილვა კომისიაში. ძალიან დიდი მადლობა. ჩემი აზრით საინტერესო ინფორმაცია განსაკუთრებით მომხმარებლებისათვის, თუმცა მე მინდა ვთქვა, რომ არ იქნებოდა ურიგო, თუ მომხმარებელი გაეცნობოდა იმ ნორმატიულ აქტებს, რომელსაც კომისია გამოსცემს, ეს მისცემდა მას საშუალებას, რომ თავად მოახდინოს ოპერატიულად რეაგირება, ასე ვთქვათ, საჩივარზე, ანუ თუ ის უკმაყოფილოა კომპანიის, ასე ვთქვათ, მომსახურებით. ქალბატონო სალომე, ამ შემთხვევაში რა როლი გეკისრებათ
თქვენ? თქვენ სად ახართ? დიახ, ჩვენ ომბუდსმენის აპარატი ვართ, ამიტომაც ჩვენთან მომართვიანობა კიდევ უფრო ადვილი არის და სხვადასხვა საშუალებებით არის შესაძლებელი. იმიტომ რომ ჩვენ ადმინისტრაციულ წარმოებას არ ვიწყებთ და პირდაპირ მედიაციის საშუალებით, რაც არის თვითონ ომბუდსმენის როლი, ვცდილობთ რომ საკითხები პირველ ეტაპზე მოვაგვაროთ. ამიტომაც ბოლო წლის 2014 წლის მეორე ნახევრიდან ასე ვთქვათ, ძირეულად შევცვალეთ ეს მიდგომები და ჩემ გუნდთან ერთად ვმუშაობდი იმაზე, რომ მხოლოდ განცხადებას არ დავლოდებოდით ოფისში, რომელიც ესე ოფიციალურად ხელმოწერილი მოვიდოდა და დარეგისტრირდებოდა და ამაზე გვემუშავა. ჩვენ ვიმუშავეთ იმ პრინციპით, რომ ჩვენ თვითონ მივედით მოქალაქეებთან და იმ ადამიანებთან, ვისაც ჩვენი დახმარება სჭირდებოდა. უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ, პირველი მომართვის წესი რასაკვირველია, ჩვენთანაც არის განცხადება, ხელმოწერილი განცხადება, რომლითაც მოქალაქემ მოგმართა კონკრეტული პრობლემის შესახებ, მაგრამ ამავდროულად გვაქვს ოფიციალური Facebook გვერდი, გვაქვს ოფიციალური ელექტრონული ფოსტის მისამართი, რომელიც ასევე მითითებული არის აი ამ Facebook გვერდზე, სადაც მოქალაქეებს შეუძლიათ მოგწერონ თავიანთი პრეტენზიები. რასაკვირველია, მოქალაქე უნდა იყოს ელემენტარულად იდენტიფიცირებული, მისი სახელი, გვარი უნდა ვიცოდეთ, აბონენტის ნომერი და უნდა უბრალოდ ვიცოდეთ მის შესახებ ინფორმაცია, ვინ გწერს და რა პრობლემა აქვს, რომ ამასთან დაკავშირებით დავიწყოთ საქმეზე წარმოება, ასე ვთქვათ. როდესაც მოქალაქე კარგად ვერ უკეთებს ფორმულირებას თავის საქმეზე. რასაკვირველია, ამას ჩვენთვის დიდი მნიშვნელობა არ აქვს, იურიდიულად დასაბუთებულ და გამართულ განცხადებებს ჩვენ მას არ ვთხოვთ, იმიტომ რომ საკითხი შესწავლის მომენტში შეიძლება გამოარკვიო, რა უფრო რა უჭირს მოქალაქეს, შეიძლება ის სულ სხვა რამეს წერდეს, მაგრამ სულ სხვა პრობლემა ჰქონდეს და მე უკვე მუშაობის პროცესში გამოირკვეს რა ხდება. ანუ მოქალაქე, რომელიც ვერ მოდის რაღაც კონკრეტული მიზეზის გამო, მაგალითად ადამიანს არ სწალია ელემენტარულად სამსახურიდან ვერ გამოდის, მას შეუძლია მოგწეროს როგორც Facebook-ზე, ასევე ელექტრონულ ფოსტაზე, თუნდაც აგვიტვირთოს და ხელმოწერილი განცხადება დასკანერებული სახით, ან სულაც არ იყოს ის ხელმოწერილი, უბრალოდ მოგწეროს მისი პრობლემის შესახებ და იყოს იდენტიფიცირებული, ვინ არის აბონენტის ნომერი და რაზე აქვს ეს საჩივარი. ჩვენ მაშინვე ვაკოპირებთ ამ ყველაფერს, ვაქცევთ ოქმად, ასე ვთქვათ, და ჩვენში და წარმოებაში ვუშვებთ და ვიწყებთ ამაზე საქმის წარმოებას, ისე რომ მოქალაქე რომც არ მოვიდეს, მისი წერილი უყურადღებოდ არასოდეს არ დაიკარგება. გარდა ამისა, ჩვენ ყოველდღიურად ვახდენთ ინტერნეტ სივრცის მონიტორინგს, სადაც ნებისმიერი შემთხვევა, რომელიც ჟურნალისტების მიერ შეიძლება იყოს გაშღერებული, რომ არსებობს პრობლემა ენერგეტიკასთან დაკავშირებით და მომხმარებლის უფლებას უკავშირდება, ეს აუცილებლად არის ჩვენს მიერ რეაგირებული. ჩვენ ვურეკავთ სააგენტოებს, ვურეკავთ ჟურნალისტებს, ვარკვევთ, ვის ჰქონდა ეს პრობლემა, საიდან მოდის და ვუკავშირდებით მოქალაქეს და ვცდილობთ ამ პრობლემის მოგვარებას. რეგიონალური წარმომადგენლები ძალიან დიდ როლს თამაშობენ, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც შორცხოვრობენ დედაქალაქიდან, მაგალითად ბათუმი, ძალიან დიდ მანძილზე ჩვენგანგან დაშორებული, ქუთაისი, რომელიც თითქმის მთელ დასავლეთს აერთიანებს, რაღაც ცენტრად არის განხილული, არ უწევთ მას თბილისამდე ჩამოსვლა და დამცველი ჰყავთ იქ, სადაც სჭირდებათ მოცემულ მომენტში ძალიან სწრაფად და ძალიან ეფექტურად. ესე რომ არის იმაზე საუბარი, რომ ჩვენ ერთ წარმომადგენლობას კახეთის რეგიონში აუცილებლად უახლოეს მომავალში დავამატებთ და კომისიასთან არის მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, რომ ამის საჭიროება დგას სამცხე-ჯავახეთშიც და შესაძლოა 2015 წელს აი ეს ორი რეგიონი კვლავაც ავამოქმედოთ ამ კუთხით. მადლენდარ, მე მინდოდა უფრო გაგვერღმევებინა საკითხები და მინდა გკითხოთ, ენერგეტიკაში არსებობს ესეთი საკითხები, რომელთა გადაწყვეტაც კომისიის კომპეტენციას სცილდება? რა თქმა უნდა, არსებობს საკითხები, რომელთა გადაწყვეტაც კომისიის კომპეტენციას სცილდება. ჩვენ ვიხილავთ დავებს, რომელიც გამომდინარეობს ადმინისტრაციული სამართლის დარღვევიდან. მაგრამ შეიძლება დავა ეხებოდეს სამოქალაქო სამართლებრივ ურთიერთობებს, სადაც კომისიის კომპეტენცია შეზღუდულია. აქ ასეთი სახის დავები ვერ განიხილავს კომისიამ, რამდენადაც კომისია საქმეს განიხილავს ადმინისტრაციული სამართალწარმოების წესით. ეს წესი განსხვავდება სამოქალაქო სამართლისგან. შეიძლება გასაგები სიტყვებით, იმიტომ რომ მე იურისტი არ გახლავთ და ალბათ ჩვენი მსმენელების უმეტესობაც
ზიანის მიყენების წარმოშობილი ვალდებულება, როდესაც მოხმარებასა და კომპანიას შორის გაფორმებულია ვალის აღიარების თაობაზე ხელშეკრულება. ასეთ შემთხვევაში კომისია, მიუხედავად ასეთი საჩივრების არსებობისა, კომისია ასეთ საკითხებზე ვერ იღებს გადაწყვეტილებას, იმდენად რამდენადაც ხელშეკრულების არსებობის პირობებში საქმე გვაქვს ორ სუბიექტ შორის გაფორმებულ გარიგებასთან, სადაც რომლის ასე თქვა სიმართლე უნდა დაამტკიცოს სამოქალაქო სამართლის წარმოების წესით. ასე თქვა სამოქალაქო სამართლის ურთიერთობათა სფეროს განეკუთვნება ასეთი სახის დავები, ხოლო კომისია ასე დავებს ვერ იხილავს გამომდინარე კანონმდებლობის მოთხოვნებიდან. კომისია განეხილავს მხოლოდ ადმინისტრაციულ დავებს, ანუ ქვემდგომი ორგანოს გადაწყვეტილება საჩივდება ზემოდგომი ორგანოში. ასეთ შემთხვევაში კომპანია, როდესაც იხილავს დავას და იღებს დადგენილებას, ის მოქმედებს როგორც ადმინისტრაციული სამართლებრივი სუბიექტი, ხოლო მისი ზემოდგომი ორგანო სამართლებრივად გამოდის სენეკი, სადაც საჩივდება მისი დადგენილება, განსხვავებით სამოქალაქო სამართლებრივ ურთიერთობას. ასეთ შემთხვევაში საჩივდება უშუალოდ სასამართლოში. მოგესალმებით, ორი მაგალითი. ანუ კი ბატონო, თუ შეიძლება. რაც შეეხება მოთხოვნას დაკავშირებით, მე მინდა მომხმარებელთა საყურადებოთ თქვა, რომ უმჯობესია და ძალიან კარგი იქნება, თუ მოთხოვნა მკაფიოდ იქნება ჩამოყალიბებული საჩივარში და განცხადებაში, რადგან საქმის განხილვის დროს კომისია არ აქვს უფლება გასცილდეს მოთხოვნის ფარგლებს. ანუ კომისია საქმის განხილვის დროს შეზღუდულია იმ ფარგლებით, რა ფარგლებიც არის დაყენებული ეს მოთხოვნა. მაგალითად, გააუქმოთ დადგენილება, მაგრამ ასეთ შემთხვევაში კომისია ვეღარ იმჯელებს დარეცხვის თაობაზე, თუ ამაზე მოთხოვნა არ არის დაყენებული, ან პირიქით. ამიტომ ყურადღებას მივაქცევდი მომხმარებელთა მომხმარებლებს ამ მიმართულებით, რომ როდესაც საჩივარი დაიწერება ან განცხადება, მკაფიოდ იყოს ჩამოყალიბებული მოთხოვნა. სხვა შემთხვევაში ალბათ მოთხოვნის ჩამოყალიბებასთან დაკავშირებით თქვენ ეხმარებით თუ არა მომხმარებელს? დიახ, მინდოდა მეთქვა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთან უკვე ფუნქციონირებს საზოგადოებრივი მისაღები ბოლო 6 თვე არის, ნუ მაისის თვიდან, 2014 წლის მაისის თვიდან, სადაც შესვენების გარეშე მუშაობს იურისტი, კონსულტანტი, რომელიც ნებისმიერ მოქალაქეს ეხმარება როგორც განცხადების შედგენაში, ასევე მოთხოვნის ჩამოყალიბებაში. ის უპირველეს ყოვლისა ისმენს პრობლემას და შემდეგ ცდილობს, რომ ჩამოაყალიბებინოს მოქალაქეს იმ სახით, რა პრობლემაც მის წინაშე დგას. ასე რომ ადამიანი, რომელიც ჩვენამდე მოვა და იქ გადაწყვეტავს განცხადების დაწერას, აუცილებლად ვეხმარებით მას ყველანაირად სამართლებრივად. უბრალოდ არის შემთხვევები, როდესაც განცხადებები პირდაპირ ფოსტით მოდის, რასაც ბატონი ელდარი ბრძანებდა და შესაძლოა იქ რაღაც არ იყოს სწორად ჩამოყალიბებული. აი ეს მომენტიც არსებობს. აი ეს თემა რო გავაგრძელოთ, იმ შემთხვევაში თუ კი ესე იგი საკითხი სცილდება სემეკის კომპეტენციას, ამ შემთხვევაში რა როლს თამაშობს მოხმარებელთა ინტერესების საზოგადოებრივი დამცველი? როგორ ახდენს თავისი შესაძლებლობების რეალიზაციას მოხმარებელთა საკითხი? ერთი პირველი არის, რომ შესაძლოა ეს განვმარტოთ, კარგად ავუხსნათ მოქალაქეს წესების მიხედვით, დავუსაბუთოთ, რატომ არის ეს ჩვენს შესაძლებლობების ფარგლებს გარეთ, როგორც პირადი კონსულტაციების დროს, ასევე წერილობით. ასე რომ კომპეტენციის გარეთ რაც არის საკითხები, სამწუხაროდ ჩვენ იმას ვერ მოვერებით თვითონ ადმინისტრაციული წესით, მაგრამ მე როგორც უკვე აღვნიშნე და გითხარით, გვაქვს ასევე უფლებამოსილება, რომ ვიყოთ წარმომადგენლები სასამართლოში, მომხმარებლების სრულუფლებიანი წარმომადგენლები, შესაბამისად თუ კი იქნება ამაზე თანხმობა, თუ კი მომხმარებელი ამას მოითხოვს და გადაწყვეტს, რომ იდაოს სასამართლოში თავისი უფლებების დასაცავად, საზოგადოებრივი დამცველი სამსახური მუდმივად მზად არის, რომ განახორციელოს ასეთი სახის დახმარებაც. და რამდენად ხშირია ეს და როგორია საერთოდ პრაქტიკა? მე მინდა ქალბატონ სალომეს ვკითხო და ამავე დროს ბატონ ელდარიც ალბათ ჩაგვერთვება უკვე სემეკის გადაწყვეტილებებთან მიმართებაში. ამაზე ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე ბატონო ნუგზა, რომ ეს პრობლემური საკითხი არის, ვინაიდან მოქალაქეები ძალიან იშვიათად იყენებენ თავიანთ კონსტიტუციურ უფლებას, რომ მიმართონ სასამართლოს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყველა ჯერზე ვთავაზობთ ამას, როცა კი საკითხის გადაწყვეტა არ შეგვიძლია ადმინისტრაციულ ორგანოში. წეგან პროცედურებზე ვლაპარაკობდით და ძალიან მოკლედ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ძალიან კარგად ვმუშაობთ კომპანიებთან, ასე ვთქვათ, რეკომენდაციებით, ომბუდსმენის რეკომენდაციებით. როდესაც საკითხი
თარიღი, როდესაც საკითხს ვიხილავთ და ვხედავთ, რომ მომხმარებელი მართალი არის ძალიან დასაბუთებული წერილები და რეკომენდაციები იგზავნება კომპანიაში, სადაც კომპანიას ვეუბნებით, რომ აი ეს ასე არის წესების მიხედვით და უმჯობესი ასე მოიქცეთ. Თუ ამან ვერ გაამართლა, მე ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ბერკეტი, ეგრე ადმინისტრაციული ორგანო საჯარო წარმოების გზით სემეკის სხდომებზე შეგვიძლია საკითხის გატანა, შუამდგომობების დაყენება და აი სწორედ ასეც ვიქცევით ხოლმე, როდესაც რეკომენდაციებით მუშაობა არ გამოიღებს შედეგს. მაგრამ თუ კი, როგორც თქვენ ბრძანეთ, ყოველივე ეს სცილდება სემეკის კომპეტენციას და შეუძლებელია ამ ყველაფრის საჯარო სხდომაზე განხილვა, ჩვენ ვთავაზობთ მომხმარებელს, ჩვენთან მოსულ მოქალაქეს, რომ მოდი ვიდეოთ სასამართლოში, მაგრამ მომხმარებლები ყოველთვის ერიდებიან სასამართლოში წასვლას ძალიან ბევრი მიზეზის გამო. ერთი, რომ აქ უკვე გადასახადი არის სახელმწიფო ბაჟი, თუ კი ის გათავისუფლებული არ არის ამ ბაჟისგან, რასაც ყოველთვის ერიდება მოქალაქე და ამბობს, რომ ამ ხარჯის გადახდა აღარ შეუძლია, ასევე ითხოვს აქ რომ მიდგება საქმე, მე ყოველთვის ითხოვს 100%-იან გარანტიას, რომ ჩვენ ხომ 100%-იანი მოვიგებთ ამ საქმეს. Ну, აი აქ უკვე კეთილსინდისიერად უნდა უთხრა ყველას, ნებისმიერი იურისტი და ადვოკატი დამეთანხმება, რომ წინასწარ 100%-იან გარანტიას ვერავინ ვერ მოგცემთ, იმიტომ რომ სასამართლო თავის საქმეში დამოუკიდებელია შინაგანერწმენის და კანონის საფუძველზე მოქმედებს და რასახის გადაწყვეტილებას მიიღებს, როგორ განმარტავს კანონს, ჩვენ არ ვიცით. სწორედ ამიტომაც ვამბობთ, რომ ეს ძალიან პრობლემური საკითხი არის ჩვენთვის. ძალიან დიდი მადლობა ქალწმ სალომე, ამომწურავად ისაუბრეთ. შემდგომ ბლოკში ბატონ ელდარს ვთხოვდით, რომ ისაუბროს სასამართლო პრაქტიკაზე. შემადგენლობთ. ყველაზე აქტუალური საკითხების კომპეტენტური ანალიზი საქმიანი ადამიანებისთვის. გადაცემა პროფესიონალები კომერსანტზე FM 95.5. მაშასე ბრუნდებით, ვაგრძელებთ საუბარს ენერგეტიკის აქტუალურ საკითხებზე, კერძოდ ვიხილავთ საკითხს მომხმარებელთა უფლებები ენერგეტიკაში. ბატონ ელდარ, როგორია სასამართლო პრაქტიკა? ჩვენ თქვით, რომ არის საკითხები, რომლებიც საჩივრდება სასამართლოში, იმიტომ რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება კომისიის მიერ მიღებული კანონმდებლობის შესაბამისად შეიძლება გასაჩივრდეს სასამართლოში. როგორია ასეთ პრაქტიკა მიღებული გადაწყვეტილებების? რა თქმა უნდა, კომისიის გადაწყვეტილება საჩივრდება სასამართლოში დადგენილების მხარისათვის ჩაბარებიდან ერთი თვის ვადაში. ეს ფრენც მანამდე ერთ სიტყვით მინდა თქვა, რომ სანამ კომისიაზე გადაწყვეტილებაზე მივა საქმე, მანამდე რა თქმა უნდა კანონმდებლობითაც განსაზღვრული, რომ მორეგებაზე მხარეები მოვარეკოთ, ასე ვთქვათ რა, და ამას ემსახურება ზუსტად ის მიმოწერა კომპანიებთან, რომლებიც დაკავშირებულია სადავო საკითხის კომისიის ხმამაზე განხილვამდე, და ასეთი პრაქტიკა გვაქვს ჩვენც სასამართლოში. ამჟამად ამ ეტაპზე ჩემთვის ცნობილია, რომ დაახლოებით 50-მდე კომისიის გადაწყვეტილებაა გასაჩივრებული. სასამართლო პრაქტიკა, თუ ნახავთ, კომისიის გადაწყვეტილებების დიდი ნაწილი სასამართლოს მიერ დატოვებულია ძალაში, რაც გულისხმობს, რომ ეს გადაწყვეტილებები მიღებული არის აბსოლუტურად კანონის სრული შესაბამისობით. ეს არის კომისიის კანონმდებლობიდან გამომდინარე ფუნქციის ერთგვარი შესრულებაც, და მე მოგახსენეთ იმ ფუნქციაზე, რომელიც კომისიის დამოუკიდებლობას უსვამს ხაზს და მის დამორჩილებას მხოლოდ კანონისადმი. სასამართლო პრაქტიკას თითქმის ამას მეტყველებს. ყველას აქვს უფლება გაასაჩვროს კომისიის გადაწყვეტილება, მხარეებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, დადგენილ ვადაში, თუ მას მიაჩნია, რომ კომისიის გადაწყვეტილება არ შეესაბამება კანონმდებლობით დადგენილ მოთხოვნებს. თუმცა, აქ უნდა ვთქვათ, რომ მოქალაქეთა მხრიდან სასამართლოში კომისიის გადაწყვეტილებების გასაჩივრება ძალიან დაბალია, თითქმის ვთქვათ, რომ 0-0 რაღაცა მეათასეთი პროცენტი. ასაჩივრებენ უფრო კომპანიები, იმდენად რამდენადაც იმდა საწინააღმდეგოდ მიღებული გადაწყვეტილებები. ანუ კომისიის სიმპათია მაინც მოხმარებლის მხარეს არის. ვერა, ნამდვილად მაგას მასე ვერ ვეტყვი, იმდენად რამდენადაც სტატისტიკა მეტყველებს, რომ რა თქმა უნდა მომხმარებლის სასარგებლოდ უფრო მეტი დავა გადაწყვეტილი, მაგრამ აქ თანაბარდობა თითქმის
ნახევარია, რაც იმას გულისხმობს, რომ კიდევ ერთხელ ხასუსავს იმას, რომ კომისიის გადაწყვეტილებები არ არის არავის სიმპათიით განპირობებული, არამედ ემყარება ობიექტურ გარემოებებს და საქმის როყოფილ და ობიექტურ გამოკვლევას. ესეც უნდა იყოს, იმიტომ რომ კომისიის ხდომაზე საკითხები ეხება ზეპირი მოსმენით, რაც იმას ნიშნავს, რომ ორივე მხარეს, მოდავე ორივე მხარეს სრულად აქვს შესაძლებლობა წარმოაჩინონ თავიანთი შეხედულებები, გამოთქვან შუამდგომლობები, წარმოადგინონ მტკიცებულები და ასე შემდეგ. და ამ საფუძველზე მიიღოს კომისიამ გადაწყვეტილება. დიდი მადლობა ბატონ ელდარ. მე მინდა ახლა ასე ვთქვათ გარკვეული რეზუმირება გავაკეთოთ ჩვენ დღევანდელი გადაცემის, მაგრამ იმისათვის რომ ეს მოხდეს, მაინტერესებს გასული პერიოდის საქმიანობის სტატისტიკა როგორია და რა სამომავლო გეგმები გაქვთ. ხოთ გავწალებ. დიახ, სტატისტიკა მართლაც შთამბეჭდავი იყო, განსაკუთრებით გასულ წლებს თუ შევადარებთ. უნდა ითქვას, რომ მომართვიანობა ენერგოომბუდსმენის აპარატში 5ჯერ მაინც გაიზარდა, იმიტომ რომ გასულ წელს მთლიანობაში იყო 660, ანუ მე საუბარი მაქვს 2013 წელზე, მთლიანობაში 668 განცხადება არსებობდა აპარატში, ხოლო წელს ამ განცხადებების რიცხვი არის 2824 განცხადება. ეს ნიშნავს იმას, რომ ცნობადობა გაიზარდა, ხარებლებიც უფრო აქტიურები გახდნენ, ჩვენც უფრო მეტად ვაქტიურობთ ამ კუთხით და ასე შემდეგ. გარდა ამისა, საჩივრების რაოდენობასთან ერთად ჩამოწერილი თანხებით საკმაოდ დიდი იყო და ჯამში ეს გახლავთ 1,262,000. დაახლოებით 800,000 ჩამოწერილი არის რეკომენდაციების საფუძველზე, დანარჩენი სამეკის გადაწყვეტილებებით. დიდი მადლობა. ბატონ ელდარ, თქვენ რას გეტყოდით? 2014-12 მარტინა როდესაც შეგმა დეპარტამენტი 2014-27 დეკემბრამდე მოხალეთა საჩივრების დეპარტამენტში სულ შემოსულია 1092 განცხადება. აქედან ბუნებრივ გაზთან დაკავშირებით არის 454 განცხადება, ელექტროენერგიასთან დაკავშირებით 501 განცხადება და სასმეცნიერთან დაკავშირებით 244 განცხადება საჩივარი. კომისია სამ პერიოდში ამ განცხადებას საჩივარზე მიღებული აქვს 100 დადგენილება. დადგენილებისა და ეს უშუალოდ დადგენილებასთან დაკავშირებით უფრო საინტერესო რამდენი თანხა ჩამოწერილი? ჩამოწერილი გვაქვს სულ 508,371 ლარი. აქედან მნიშვნელოვანია ხანდაზმული დავალიანებებიც, რომლებიც ერთ-ერთი მდგენელი საკითხია და ეს შეადგენს 156,158 ლარს. დიდი მადლობა. ძირფასო მსმენელობა, თუ თქვენ გსურთ უფრო ახლოს გაიცნოთ კომისიის საქმიანობა, შეგიძლიათ ეწვიოთ ვებგვერდს www.jnerg.org ან შესაბამის Facebook გვერდს. ამით მე მინდა გადაცემა პროფესიონალ დღეს დავასრულო. პარასკევს ამ პროექტის მორიგი გადაცემა გელოდება სხვა წამყვანთან და სხვა სტუმართან ერთად. მე მომდევნა გადაცემამდე გემშვიდობებით. კარგად ზანდებოდეთ. ყველაზე აქტუალური საკითხების კომპეტენტური ანალიზის საქმიანი ადამიანებისთვის გადაცემა პროფესიონალები კომერსანტზე FM 8.